გამარჯობა. ეთერშია ნიუპრესის ყოველკვირეული გადაცემა აქცენტი ნინო ძოწენიძესთან ერთად. ქართული საზოგადოება არასეუბნება ძალადობას. ძალადობას, რომელიც შეურაცხყოფს ადამიანს, ზიანს აყენებს მას და ულახავს კანონით მინიჭებულ უფლებებს. თრგუნავს მის ღირსებას, თავის უფლებას და რაც მთავარია, ართმევს სიცოცხლეს. ჩვენი დღევანდელი გადაცემაც არა ძალადობას ეხება. წარმოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმრებს. ილიკო ნაცვალაძე, ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელის იმერეთის კომიტეტის პროგრამების კოორდინატორი და იაგორ ბალანჩივაძე, ფსიქოლოგი, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა მინდა გითხრათ დღეს ჩვენთან მობრძანებისთვის, ძალზე მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხებს საუბრობთ. მინდა აღნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოება სერიოზულად გააქტიურდა ბოლო დროს და უარსეუბნება ძალადობას, არასეუბნება ძალადობას, სამწუხაროდ რეალობა მაინც კვლავ მწარია. გავიხსენოთ ეს კვირა, მამიდან მოკლა 4 წლის ბავშვი სამტრედიაში, ზუგდიდში შვილმა აკეპა მამა და აგერ მამაკაცმა გაუპატიურა არასრულწლოვანი გოგონა. ფაქტები სავალალოა, საგანგაშოა და ვიდრე ჩვენი საუბარი შედგებოდეს, ჩვენი ჟურნალისტი ანი ლიპარიშვილი შეეცადა გაეგო საზოგადოების მოსაზრება. მოვისმინოთ მათი აზრი და შემდეგ კვლავ დაუბრუნდეთ სტუდიაში. რატომ ხდება, რომ ადამიანები ხდებიან ასეთები, რომ ძალადობენ? აი, რის გამო ხდება ეს? ფსიქოლოგებს ეცოდინებათ ალბათ გავლენას აქვს ბავშვობას თუ შემდეგ, თუ ის ვიზედაც ძალადობს, მის გადარის გამოწვეული ეს თუ როგორ? ადამიანი თვითონ არ არის მომზადებული ცხოვრებისეულად, ვერანაირი ფსიქოლოგი მაგას ვერ უშველის რა. რამიც როგორ შეიძლება, რომ სიტუაცია დავარეგულიროთ. თვითონ ადამიანების ბუნებაში გამდა შეიცავს რაღაც მენტალიტეტი. და შეკითხოს და უსვამდით ფსიქოლოგ ძალადობასთან დაკავშირებით? რა ვიცი, არ ვიცი. თვითონ ადამიანი უნდა იყოს თავად თვით ფსიქოლოგი. რაც არ უნდა გითხრას სხვამ, რა ვიცი. შენ თვითონ უნდა იყოს შენი თავის ფსიქოლოგი. ძალადობასთან დაკავშირებით შვილო, ყველაფერს შეკითხვას ქენდო უსვამდი. ძალიან მეცოდებიან ტელევიზორში, რომ უყურო ახლა ძალადობის შესახებ რო ლაპარაკობენ. მე ერთ-ერთი წინააღმდეგი ვარ მაგისი და თუ კი სამი აქცია რამე ღონისძიება იქნება, ერთ-ერთი მეც ვიქნები მონაწილე მაგ ძალადობის.
როგორც ხედავთ, მოსაზრებები არაერთგვაროვანია და საინტერესო ბევრი მათგანისა და კითხვებით საინტერესოა. თქვენთან მექნება შეკითხოთ, მოდით იმ მოქალაქეებიდან გამომდინარე, რატომ არის ძალადობა, რატომ ხდება ძალადობა? ილიკო, რა ხდება დღეს საქართველოში, რატომ არის ასეთი მძიმე ვითარება ძალადობასთან დაკავშირებით და რატომ არის ასეთი საგანგაშო სტატისტიკა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან რთული არის იმის დადგენა, თუ რატომ ხდება ძალადობა. რამდენიმე კომპლექსური პრობლემა არის, რომელიც რგოლებივით უკავშირდება ერთმანეთს. შეიძლება ძალადობა გამოწვეული იყოს ფსიქოლოგიური ფონით, ეკონომიური სიტუაციით და აგრეთვე საზოგადოების ინდიფერენტულობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ უმრავლესობას, მაინც პატრიარქალური კულტურის ქვეშ ვიმყოფებით და უმრავლესობას გონია, რომ აი ოჯახში რაც ხდება, ის ხვების საქმე არ არის და ამიტომ თავს არიდებენ საერთოდ ამ თემაზე საუბარს. აი ჩვენ მოვისმინეთ მოსაზრებები და ცოტა ჩემთვის ძალიან შოკის მომგვრელია ის, რასაც მოსახლეობა ფიქრობს. ძალიან რთულია იმის დადგენა ეგრეთვე, თუ რა უნდა იქნას გაკეთებული იმისათვის, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრა საბოლოოდ. თუმცა ამაში უნდა იყოს კონსოლიდაცია. მე მაგალითად ბოლო დროს განვითარებული მოვლენების 2014 წელს 24 ქალი არის მოკლული და ვერ ვხედავ განსაკუთრებით ქალების კონსოლიდირებას. არ არიან ერთსულოვანი ამ პრობლემებთან დაკავშირებით. კი, აი იგივე სოციალური ქსელები, რომელიც ძალიან პოპულარულია და მუდმივად რაღაც ყოველდღურად რაღაც ნიუსი იდება, პოსტები იდება, კომენტარები იდება, რო ვაკვირდებ, პროცენტულად უფრო ქალები უფრო აგრესიით გამოირჩევიან, ვიდრე მაგალითად მამაკაცები. აი კონსოლიდაცია, ერთმანეთის მხარდაჭერა არ გააჩნიათ და აგრესია ქალის მიმართ. ვერ გეტყვით რა ფენომენიანი, ნამდვილად ვერ ვისაუბრებ ამაზე, ფსიქოლოგი უფრო უკეთესად ისაუბრებს ალბათ, მაგრამ ყოველთვის ესე იყო, რომ ქალები ნაკლებად მხარდამჭერები არიან ერთმანეთის მიმართ და კონსოლიდაცია არ ხდება. იგივე შეიძლება სხვა საკითხებზეც ითქვას, ეს მარტო ოჯახურ ძალადობას და ოჯახში ძალადობას არ ეხება. თუმცა ფაქტი არის, რომ საზოგადოება ინდიფერენტულია, 24-ზე მეტი ქალის მკვლელობა დაფიქსირდა ბოლო 10 თვის განმავლობაში, რაც არის საგანგაშო სტატისტიკა და ჩვენ მოვისმინეთ მაგალითად მოსაზრებები, რომ ძალადობა ყოველთვის ხდებოდა, ძალადობა ყოველთვის ხდება, ყოველთვის მოხდება, მაგრამ რა ქმედებებს ახორციელებს იგივე მთავრობა, სტრატეგია არის შემუშავებული თუ არა, საზოგადოებას როგორი დამოკიდებულება აქვს? აი თქვენც აღნიშნეთ, რომ გააქტიურდა საზოგადოება. მე ვფიქრობ, რომ ეს გააქტიურება, რაც ხდება და პატარ-პატარა აქციები, ეს გააქტიურებას არნიშნავს რა. ანუ მთლიანი საზოგადოების ყველაფერის მობილიზება უნდა მოხდეს და მობილიზაცია და გაერთიანება. ამისთვის ძალიან ბევრი მუშაობა ჩასატარებელი. და ბატონო იაგო, ილიკო, თქვა, რომ საზოგადოების ინდიფერენტულობა, ეს არის ძალიან მძიმე ფაქტორი. თქვენ როგორ შეაფასებდით დღევანდელ სიტუაციას, რატომ იმატა ძალადობამ და თანაც ასეთი ტრაგიკული და საგანგაშო დასასრული აქვს ყოველთვის ციცოცხლის ხელყოფა? კი, მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს აყურებლებს. მე ბატონი კოსტავთან ხარ, ეს ნამდვილად ასია და სამწუხაროდ ფაქტი არის. ფაქტი, რატომ ხდება ძალადობა? ბევრი ფაქტორი შეიძლება იყოს მის უკან დამალული. ნებისმიერ შემთხვევაში ახლა ხშირად ძალადობა არის იმიტომ, რომ მოსახლეობის უმეტესი ნაწილი არის დაუსაქმებელი და ადამიანი, როდესაც იბრძებს და ის არავის არ ჭირდება, ეს არის ძალიან ფსიქოლოგიური სტრესის საკუთარი თავთან და ის ფაქტიურად აქ ავტო აგრესია და ამას გამოხატავს სხვაზე. და რომ ადამიანმა არ ჩაიდინოს ძალადობა, მაშინ მან ეს ძალადობა არ ქცევა მის. და თუ კი ქცევა სხვა ქცევით არ ჩაენაცვლა, ну, შედეგი არ გვექნება არანაირად. ასე რომ ადამიანი, მაგრამ მოძალადე ხომ არ იბადება ადამიანი? მე იძენს ხო ამ ფისებას, და ხშირად ძალადობის მსხვერპლი თავად არის მოძალადე. ძალიან ხშირად.
თვითონ არის მსხვერპლი და მე უკვე ძალადობს სხვას. იმიტომ ძალადობს, რომ იქ სუსტი წერტილი დაინახა. და ამიტომ ძალადობს, მაგრამ შეიძლება იგივე მოძალადე ვიღაცასთან იყოს უძურაკი. ვინც მასე მოძალადია, მაგრამ აი აქ ზოგჯერ არის იმის გამო ძალადობა, რომ თვითონ ძალადობის სხვერპლია და ზოგჯერ არის იმის გამო, რომ ეკონომიკური მდგომარეობა და რაკნას უბრალოდ ქალთან გაიმარჯვა, ის სუსტი შეიქნა და ამ შემთხვევაში ძალადობას ახდეს. ნებისმიერ შემთხვევაში ქცევა, რაც არის უარყოფითი და აგრესიული, უნდა ჩანაცვლდეს უფრო პროგრესული ქცევით. ქცევა თუ რაიმე ქცევით არ ჩანაცვლდა, ისე რაც არ უნდა ვთქვათ ჩვენ, რომ ძალადობა არ უნდა იყოს, ის ვერაფრით ვერ გაიგებს ამას, რაც ნიშნავს არ უნდა იყოს ძალადობა. მისი ძირითადი ქცევა არის აგრესია, მისი ძირითადი ქცევა ასფისის ჩაგვრა, ეს შეიძლება ფიზიკური, სიტყვიერი და ასე შემდეგ და კიდევ უფრო მეტი. აი, რასაც ჩვენ ბატონია და ილიკოსთანაც მინდა ეს კითხვა დავსვა. განსაკუთრებით ბოლო დროს შეიმჩნევა ფატალური შედეგით დასრულება აი ამ ძალადობის და ეს რამ განაპირობ ასეთი დიდი აგრესია ხალხში? საიდან იღებს სათავეს, რა ხდება? მესმის თქვენ ბრძანეთ, რომ სოციალური პირობები, სხვათაშორის ერთ-ერთმა ცნობილმა ადამიანმა თქვა, რომ ქართველი მამაკაცი სოციალურად კასტრირებულიო. როგორ განმარტებას მისცემდით აი ამ? Ну, ძალიან გამჭირდება ახლა მაგალითად ფემიციდი რატო გახშირდა, ხო? იმიტომ ამას ჭირდება სიღრმისეული კვლევები და ამას ჭირდება კმედითი ნაბიჯები. იგივე თავრობას არანაირი სტრატეგია არ გააჩნია ჩემს მსკრივ, მე ძალიან სამწუხარო მიმაჩნია ეს, რომ რა კომენტარებს იგივე პარლამენტში დეპუტატები, ჩვენი დეპუტატები აკეთებენ. წახალისებას აძლევენ პირიქით, რომ უფრო მეტი ძალადობის მსხვერპლი ის, რომ მაგალითად ქალის როლი ესე თუ ისე დაკნინებულია საზოგადოებაში. თუმცა არ მინდა მხოლოდ ხაზგასმა გავაკეთო, როდესაც ოჯახში ძალადობაზე ვსაუბრობთ, რომ მხოლოდ ქალი შეიძლება იყოს ძალადობის მსხვერპლი. კაცებიც ხშირად ხდებიან ძალადობის მსხვერპლი, მაგრამ პროცენტული მაჩვენებლებით, რა თქმა უნდა, ქალები როგორც დაუცველი ფენა. და გოგონამ დასვა შეკითხვა, შესაძლებელია არის თუ არა მომავალში მამაკაცები გახდნენ ძალადობის მსხვერპლიო? საინტერესოა ახალგაზრდა გოგონას რატომ დაებადა ასეთი შეკითხვა? მომავალში რატომ ძალადობის მსხვერპლი შეიძლება ნებისმიერ დროს გახდეს მამაკაციც, ისე რომ როგორც მამაკაცი ახლაც არის ძალადობის მსხვერპლი, უბრალოდ ეს არ ჩანს და არ არის ამის აფიშირება. ჩვენ უბრალოდ იმას ვაკეთებთ, რომ რაც მოხდა იმას ის უკვე დღეს უფრო მეტად ხდება მისი გამჟღავნება. მაგრამ რამდენი არის ძალადობა, რომელიც ჩვენ არ ვიცით? რამდენი ძგნება ოჯახში? არის ძალიან ბევრი ძალადობა მეუღლის მიმართ, შვილის მიმართ, დედის მიმართ. საშინელი ძალადობები ხდება, რომელიც ტელევიზიით არ გამოდის, არის იმიტომ რომ მას ცხვენია ამის. და რამდენი ძგნდა იმდენი მამაკაცი არის ძალადობის მსხვერპლი? ეს მამაკაცები, როდესაც უფრო მეტად მიეძალებიან სასმელს, ყველა ისინი უმეტეს შემთხვევაში არიან ძალადობის მსხვერპლი. იმიტომ სახლში, როდესაც მიდის, მას ეჩხუბება მეუღლე, დედა, შვილი, ისინი. თქვენ რა გონიათ? მკვლელობები ნაკლები არის, ან მკვლელობით? არა, მკვლელობა არა, მაგრამ ცირა არის ხა. რატომ ხდება მკვლელობა? ფატალური შემთხვევები რომ არის, იცით რა? ესეც რთული პროცესია და რა ხდება? როდესაც ძალადობა არის და იქ რა თქმა უნდა მეორე მხარე უწევს წინააღმდეგობას, ხო? და იმდენად შედის, ახლა ჩვენ ძალიან შემამკობელი სიტყვები გვაქვს. აი ამ ძალადობის დროს ისეთი სიტყვების კორიანტელია, რომ აი ამას მოყვება თანდათან აფექტის დონე მატულობს. და რაც უფრო იზრდება აფექტის დონე, მით უფრო მეტად კაცი კარგავს ქცევის კონტროლს. და შესაბამისად, როდესაც ქცევა უკონტროლოა, ამ დროს ის არის იმპულსური და ამ შემთხვევაში ის ვეღარ აკონტროლებს და მიტომიდიან ფატალურ შემთხვევაში. არც ერთი მოძალადე არ ამბობს, რომ კარგი ვქენი. მაგრამ საქართველოს სულაზე იყო მამაკაცის კულტი იყო ყოველთვის და ყოველთვის ოჯახური მსუბუქი ძალადობა, თუ რაც გვინდა დავარქვათ, როგორც გვინდა შევაფასოთ, თითქმის ყოველთვის იყო. მაგრამ ქალბატონები ამას არ აღიარებდნენ. დღეს დაიწყო ნელ-ნელა ღიად საუბარი ამაზე.
ასე, იმიტომ რომ არჩევდნენ ოჯახის შენარჩუნებას და ძალადობასთან დაკავშირებით დუმდნენ. კი ბატონო, აი ჩვენ ორგანიზაცია რა აკლავებსაც ახორციელებდა ეუთოს თონქიას საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით, ყოველთვის მაღალი პროცენტული მაჩვენებელი ფიქსირდებოდა იმასთან დაკავშირებით, რომ ოჯახს არ დავანგრებ იმის გამო, რომ მე მყავს შვილები და შვილების გამო და აგრეთვე ის, რომ ოჯახი უნდა შევინარჩუნო. თუმცა მოძალადეს გააჩნია ერთი თვისება. შეიძლება იძალადოს ერთ დღეს, მეორე დღეს დაუჩოქოს და სიყვარული აუხსნას ისევ და სურპრიზად მოუწყოს, მაგრამ ის აუცილებლად განმეორდება. ეგ არის უბრალოდ სამოქალაქო განათლების დაბალი დონე. სამოქალაქო განათლებაში ეს საკითხები არის სწავლება ზედმიწევნით. ეს თავიდანვე უნდა იყოს ჩადებული განსაკუთრებით სასკოლო პროგრამაში, რომ ბავშვებმა თავიდანვე იცოდნენ, რა ტრაგიკული შედეგებამდე შეიძლება მივიდეს ძალადობის მსხვერპლი თავადაც. დიახ, და ბავშვები ახსენეთ თქვენ და ჩვენ მოსახლეობის შეკითხვების დიდი ნაწილიში მოვისმინეთ, რომ ფსიქოლოგთან ჰქონდათ ასეთი ზოგ შეკითხვა, ზოგ თხოვნა, რომ ბავშვობიდან დაიწყოს ხალხთან ურთიერთობა და მუშაობა. კი ბატონო, სწორედ. როგორ იყო? იცით რა არის ახლა ქალაქში ნამდვილად არ არის სწორად ინფორმაცია იმაზე, რომ უკვე წელწად ნახევარია ქუთაისში არსებობს ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრი, რომელიც არის სახელმწიფო ორგანიზაცია და ფინანსდება მთლიანად სახელმწიფოს მიერ. ჩვენ მომსახურებით 6-დან 18 წლის ასაკამდე მოსწავლეს არის ძირითადად სკოლის ბავშვებისთვის. ეგ მომსახურება არის აბსოლუტურად უფასო და აქ უნდა მოვიდეს ნებისმიერი ბავშვი, მშობელი, მასწავლებელი. ჩვენ მომსახურებით ყველას, იქ ტარდება ფსიქოთერაპიული მუშაობა, იქ ტარდება ჯგუფური აქტივობები, როგორც ინდივიდუალური, ისე ჯგუფური და ბევრ ბავშვმა მოუსწორდა მდგომარეობა, ბევრი ბავშვი და დედამ დაიწყო ერთენაზე საუბარი, რატომღაც გონიათ, რადგან ქართულად საუბრობენ, ორივე ერთენაზე საუბრობს, არ ნიშნავს ამას, იცით, დედას და შვილს როცა ერთმანეთის არ ესმის. ეგ ძალადობა საიდან მოდის? არ ესმის ერთმანეთის და იმიტომ ვერგებულობენ და არ არის დედაშვილს შორის ძალადობა? აი ბავშვობიდან რომ იწყება ძალადობა, აი ეგ არის მე რომ ის მოძალადე იზრდება. აი კვლევებით რამოდენიმე 10 თუ 12 წლის წინ რუსეთში გააკეთეს კვლევა, შეისწავლენ ყველა ლოთი მამაკაცი და ქალი. აღმოჩნდა რომ ყველას დედა იყო დიქტატორი, რომელიც ცემდა და ძალიან კაცრად ცდიდა. და აღმოჩნდა რომ ესენი შურს იძიებდნენ დედაზე და ამიტომ ნაყვენ ამგზას. ანჯავდნენ. ანუ რა არის ის რაღაცა საფუძველი ყოველთვის არის. სადღაც აშავებს ან შობელი, ან მასწავლებელი, ან ვიღაც, ან დედმამიშვილი, ვიღაც აშავებს ქვემოთ. ამიტომ სწორი არის ამ შემთხვევაში უნდა მოგმართონ, ეს არის რუსთაველის პირველ ნომერში, უნდა მოვიდნენ და ძალიან კვალიფიციურ ფსიქოლოგიურ დახმარებას. თანაც უფასოა. თანაც ეს არის უფასო და გაუწევთ ბავშვებს, მის შობლებს, ჩვენ ბევრი შემთხვევა გვქონია ასეთი. როდესაც დედაშვილს შორის იყო საშინელი დაძაბული სიტუაცია, იქამდე ბავშვმა დატოვა, აი აღარ ცუნდოდა რომ კაპაციზე შესულიყო სკოლაში 12 კლასზე. საშინელი მდგომარეობა იყო და იმდენად მე დედასთანაც ვიმუშავეთ, შვილთანაც ვიმუშავეთ, ჯგუფში ჩაერთო დედაც და შვილი ცალ-ცალკე და დედამ და შვილმა ერთმანეთს გაუგენ და დღეს ბედნიერები არიან და უკვე ოჯახში არის სიმშვიდე და ჰარმონია. ასე რომ საშიში არა, უბრალოდ რა არის ის ფსიქოლოგის იძახიანი ბევრმა ახსენა ფსიქოლოგი, მაგრამ არავინ მიდის ფსიქოლოგთან, საქმე ამაში. არ არის ფსიქოლოგის კულტურა მომსახურების? არ არის ეს კულტურა. ფსიქოლოგი ხა მოძალადე, მარტო ძალადობის ხერხს კი აჭირდება ფსიქოლოგი. მოძალადე ჭირდება ფსიქოლოგი. ყველაზე უფრო ალბათ. ყველაზე უფრო ჭირდება. რა ხდება იმ მოძალადე? ის ხო ჩვენი შვილია ის მოძალადე. და ჩვენ რამდენი ასეთი შემთხვევა, ფატალური შემთხვევა ძროს, ჩვენ ხო ის ყველა ადამიანი დავკარგეთ. აი ყველას ჭირდება ფსიქოლოგი. არის ასეთი მოსაზრება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა ამოიღოს იმ ქალთა ბაზა, რომელთაც მიმართეს დახმარებისთვის პოლიციას. თქვენ როგორ ფიქრობთ და კონტროლზე აიღოთ? პოლიციაში ყოველდღურად არის ასობით საგანგაშო ზარი, რომელიც უკავშირდება ოჯახში ძალადობას, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში გულგრილობას აწყდებიან თავად ოჯახში ძალადობის მსხვერპლები პოლიციელების მხრიდან. ამიტომ საქართველოში 2006 წელს მივიღეთ კანონი ოჯახში ძალადობის შესახებ, მაგრამ
რამდენად არის ამ კანონის იმპლემენტირება სისრულეში მოყვანილი, ეს სხვა საკითხი არის. ამას გარდა საზოგადოების უმრავლესობა ამ კანონის შესახებ საერთოდ არაფერი იცის. კი, კანონის დონეზე და სამართლებრივ დონეზე ასე თუ ისე მოწესრიგებული არის ყველაფერი, მაგრამ მოსახლეობა ინფორმაციას არ ფლობს. გარდა ამისა, საპატრულო პოლიცია, როდესაც მიდის, უმეტეს წილად ერიდება შემაკავებელი ორდერის გაცემას, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამის სტატისტიკური ინფორმაციის მოპოვება ძალიან გართულებულია, რომ მაგალითად რამდენი შემაკავებელი ორდერი არის გაცემული. თვითონ არც ოჯახში ძალადობის მსხვერპლმა არ იცის, რა არის ეს შემაკავებელი ორდერი, რომ მოითხოვოს. ეს თავად საპატრულო პოლიციის წარმომადგენელმა უნდა აუხსნას, მაგრამ ეთქობა თავს არ იდებენ ზედმეტ მაგალითად დააგერდა გამოკითხვას და ესე შემდეგ. თუმცა არის შემთხვევები, მაგალითად 5000-მდე შემაკავებელი ორდერი თუ არ ვწდები გაცემული არის. ილიკო, როგორც ვიცი, შინაგან საქმეთა სამინისტრო გააქტიურებას აპირებს და გადაწყვეტილება აქვს მიღებული, რომ დაამზადოს ვიდეო რგოლები, რომელიც გავა ტელევიზიებში, რადიოში და განთავსდება სოციალურ ქსელში, მაგრამ ეს შემდეგ, რაც არასამთავრობო ორგანიზაციებმა, ქალთა მოძრაობამ, გაერთიანებებმა ყოველდღურად ფაქტურად აქციებს აწყო. არ ამგონი რო საკმარისი იყოს. პირველ რიგში მთავრობამ დაიწყო სტრატეგია. უნდა დაიწყოს. თუმცა ერთ რაღაც აუცილებლად უნდა გაუსვა ხაზე ეს ჩვენი პირადი მოსაზრება, ეკლესიის დამოკიდებულება და საპატრიარქოს დამოკიდებულება. როდესაც პატრიარქი გამოდის და საშობაო ეპისტოლეში ამბობს, რომ მაგალითად ეს ტრადიცია არის ესეთ, რომ ქალი უნდა ემორჩილებოდეს მამაკაცს, ეს წახალისება ერთგვარი ჩემი აზრით, რომ უფრო მეტად მამაკაცებმა ეძალოდოს ქალებს. მე მაგალითად სასულიერო პირები ძალიან მიყვრეს. არა, ოდითგან, მაგრამ ცოტა, როდესაც მითუმეტეს ეპისტოლე ქვეყნდება, ცოტა მოზომილი უნდა იყოს მაგალითად ესეთი ქმედებებისაგან მოუწოდოს საზოგადოებას თავად პატრიარქმაც, რომ აუცილებელია ქალი ემორჩილებოდეს მამაკაცს. მე მინახავს სასულიერო პირები მაგალითად პოლიტიკური პარტიების აქციებზე, ხან ერთ პოლიტიკური პარტიის აქციებზე, ხან მეორეს. მე მინახავს სასულიერო პირები მაგალითად, როდესაც სხვადასხვა საკითხებს ეხება, მაგალითად პოლიტიკასთან დაკავშირებულ საკითხებს და ეკლესიის მშენებლობებს, მაგრამ მე არ მინახავს არც ერთი სასულიერო პირი მაგალითად 17 მაისსა ტაბურეთ ვიტარფოდნენ და პროტესტანტებს ჩაკოლისკენ ქოლავდნენ, მაგრამ მე არ მინახავს ესეთ ძალადობის საწინააღმდეგო აქციაზე არც ერთი სასულიერო პირი. ესე რომ 25 ნოემბერს მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება დიდი აქცია, ეს არის არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის, არც რომელიმე მაგალითად კონკრეტული პირის, ეს არის ქალთა მოძრაობა არის შექმნილი. რამდენიმე ქალაქში, საქართველოს ქალაქში ტარდება 13 საათზე მაგალითად მესხიშვილის თეატრის წინ ყველა შეიკრიბება, წითელი სამოსი უნდა ეცვას, მე სიმბოლურად ეს ფერი გადაწყდა და იმედია რომელიმე მრევლის ნაწილი მაინც მიაწვდის სასულიერო პირებს, რომ შემოვედნენ, მაგრამ შემოვედნენ კონკრეტული მესიჯებით და მიზანმიმართული მესიჯებით. ბატონო, როგორ თქვენ რა სიტყვით საპატრიარქოსთან დაკავშირებით და იმ მოსაზრებასთან დაკავშირებით? ცოტა ერიდება ყველა საპატრიარქოს მაგალითად აქცენტირება გაკეთდეს. ძალიან ძნელია, მე რელიგიურ საკითხებში ჩავერიო. მე ვარ ქართველი მართლმადიდებელი და ჩვენი ქრისტიანობა ჩვენ გვეუბნება, რომ ქალი უნდა იყოს მორჩილი, ეს მიღებული იყო ყოველთვის ესეთნაირად, მაგრამ არ ნიშნავს მორჩილება მონობას. არ ნიშნავს იმას, რომ რადგან არასწორად არის აღქმული. აღქმული არის არასწორად რა. ხა რატომღაც ესეთი ისა აქვთ, რომ ქალს ყოველთვის ჰქონდა თავისი ავტორიტეტი და თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ, რომ ოდითგანვე თუ ხმალ ამოღებულ კაცებს როცა მანდის ჩაუგდებდა ქალი, ისინი ხმას ჩადებდნენ. ხა ეს ქალისადმი პატივისია, ქალი იმსახურებდა ამას. არ იყო ის მონა მერერა რომ მორჩილი იყო. ეგ სულ სხვა რამეა, იცით, აქ პატივისცემაა მეუღლის მიმართ და კაცის მიმართ პატივისცემაა. მაგრამ რატომ არის მაშინ ასე არასწორად აღქმული? ნუ ეგ ახლა მერთმა შეუნდოთ, მე არ ვიცი.
ეს მისი არის. ბატონო იაგორ, მორჩილება სხვა არის, მონობა სხვა არის. მორჩილება სხვა არის, არა მონობა და მორჩილება მონობას არ ნიშნავს. ქალი უნდა ემორჩილებოდეს მამაკაც. რა თქმა უნდა. რას ნიშნავს მორჩილება? მაგალითად, სექსუალური ძალადობის მსხვერპლები ცხოვრობს ხო საქართველოში, მაგალითად გამოგიყენებს. კი, მაგრამ მაგას არ გულისხმობს მაგი. ძალადობას არ გულისხმობს მორჩილება. არა, ეს შეიძლება დაბალი, მაგალითად სოფლად მაცხოვრებელმა ქალებმა, სადაც განათლების დაბალი დონე შეიძლება განსაკუთრებით უფრო დაბალი ვიდრე მაგალითად ქალაქებში. ეს შეიძლება პირდაპირ მოძალადემ გაიგოს ეს ერთგვარი მოტივაცია. ეს არის ზუსტად მისი პრობლემა, არ არის მოტივაცია, ვერ დაგეთახმები. მაგაში ეს მოტივაცია ნამდვილად არ არის. რელიგია არცეთ შემთხვევაში არ ეთქვის მაგას. უბრალოდ კარგმაც კარგი გამგონე უნდა. არავითარ შემთხვევაში, არაფერთან შემიძლია მე მაგე მასეთნაირად გავიღო და ვინც მორწმუნეა და ვინც რელიგიურია, არავითარ შემთხვევაში მაგას მასეთნაირად არ გაიგებს. მაპატიეთ, მაგრამ ეგ არასწორი ინტერპრეტირება ამ სიტყვების. შეიძლება ქვეტექსში რაღაცა თქვენ სხვა ნახეთ რაღაც, მაგრამ ის რომ ქალი მორჩილია ეგ სულ სხვა რამეა ხალხს უნდა აღიძლება მორჩილებას. მაგალითად, ამაკაცი როდესაც მიდის სახლში, ტრადიციები იყო საქართველოში, ხო? ფეხები უნდა დაებანა. ეს არის მორჩილება? ეხლა თქვენი აზრით იცით რა არის ეხლა? მოდი ჩვენ სხვა თემაზე გადავდივართ. ეს არ არის ამ ფორმატის თემა და მორჩილება აბსოლუტურად ამნიშნავს მონობას. მე ამას გეტყვი და დანჭერ უკვე თქვენ გასასრულეთ იქა. რატომ ის უკეთესია კაცი რომ მიდის სახლში და მაპატიეთ და ქალი სკამზე არ წარმოდგება ტელეფონზე ლაპარაკობს ან კომპიუტერთან ზის და სულ არ აინტერესებს კმარი მოვიდა თუ დომენტი. აი ეგ არის სწორი ამას გეუბნება რა ერთპატივისცემა. ძალიან გთხოვთ ეგ ჯობია გავჩერდეთ, იმიტომ რომ ეს პრობლემა და ამაზე რელიგიის წარმომადგენელი მე გთხოვთ რომ მოიყვანოთ ერთხელ და ზუსტად გასასრულოს და გითხრათ თქვენ რელიგია რას ქადაგებს ამაში და რა იგი რელიგია ქადაგებს პატივისცემას და სიყვარულს. ხო და ამიტომ რასაც ქადაგებს ჩვენ ის უნდა გავიგოთ და ჩვენ უაძლევთ ჩვენეულ ინტერპრეტაციას. ბოდიში გიხდით, მაგრამ მე არ შემიძლია სხვაგვარად თქვა. მე მესმის ისე რომ ხა მე რა არ ვარ. მაგრამ ათმცნებაში ისიც არის ნაცნობი რომ არაკაც კლა. რა თქმა უნდა. ხო. ამიტომ ვამბობ რომ ყველა რელიგია არა მარტო ჩვენი კონფესია, არამედ ყველა რელიგია სიყვარულს და პატივისცემას ქადაგებს. კარგით, ერთი შეკითხვა მაქვს. ძალადობის მსხვერპლთა თავშესაფარი არის საქართველოში, თბილისში, ბათუმში და ქუთაისში თუ არ ვიცდები? კი, არის. არის კრიზისული ოჯახში ძალადობის კრიზისული ცენტრები არსებობს. სახელმწიფოს აქ 4 თავშესაფარი, 3 თავშესაფარი, მე-4 თავშესაფარი ახლა უნდა გაიხსნას, სადაც რომელიც დაახლოებით 14 პირზე იქნება გათვლილი და არსებობს ორი თავშესაფარი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებს ეკუთვნის. და საკმარისი არის ეს ამერიკა? რა თქმა უნდა, საკმარისი არ არის, იმიტომ საერთო ჯამში ამ თავშესაფრებში დაახლოებით 100 ადამიანის განთავსება შეიძლება, მაგრამ მოთხოვნა, ანუ მიმართულება არის უფრო მეტი. მაგრამ მიმართულება მეტი არის არნიშნავს იმას, რომ ყველა თავშესაფარში განთავსდეს, იმიტომ უნდა დადგინდეს და უნდა მოხდეს ოჯახში ძალადობის მსხვერპლის იდენტიფიცირება, რისგან არის ეს ძალადობა გამოწვეული. მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციებს, მაგალითად ძალადობისგან დაცვის ეროვნულ ქსელს აქ თავის თავშესაფარი, სადაც მაგალითად ყავს ქალები, რომლებიც შვილებთან ერთად არიან იქ და საკმაოდ კეთილმოწყობილია, იქ ბავშვებს თავიანთი კუთხე აქვთ, სამეცადინო, სათამაშო და ესე შემდეგ. მაგრამ სამწუხარო არის ის, რომ აი როდესაც გავა ეს სხვადასხვა თავშესაფარი და შემდეგ შეიძლება ისევ განმეორებით ძალადობის სხვადასხვა არ მოხდეს. ამიტომ ამაზე პირველ რიგში უნდა ისმინოს სახელმწიფომ და კანონით ავალდებულებს ამას ოჯახურში ძალადობის. და ასე უკვე სხვა ძალადობის მსხვერპლია. არა, რომ გამხილა, მეტო არის მომხდარი. არა, აუცილებლად, ხო, აუცილებლად. აქ თვითონ ოჯახის წევრების დამოკიდებულებაც არის. მაგალითად, ჩვენ ვანში ვქონდა შემთხვევა, როდესაც ძმა და დედა არღებულობდა სახლში. როდესაც ქმრის ოჯახი დატოვა მეუღლის ოჯახი და აქედან გამომდინარე ვითხოვდა თავშესაფარს. მომართვიანობა ძალიან დიდი არის, საკმარის თავშესაფრების რაოდენობა ნამდვილად არის. პერიოდულობა ძალიან ცოტა, ხომ გომისამე თვე, ხო? სამთვემდე გააჩნია სიტუაციებს, კიდე მაგალითად ყოფილა შემთხვევა. და თუ ყოფილა ასეთ შემთხვევა, რომ 3 თვე იყო აი ამ თავშესაფარში, გავიდა და კვლავ ძალადობის მსხვერპლი აღმოჩენილა და შემდეგ ისევ შეიძლება დაბრუნდეს თავშესაფარში. კი ბატონო, რა თქმა უნდა.
და რა კატეგორიის ხალხია ძირითადად ამ თავში საბარში მარტო მეუღლეებს შორის ძალადობის მსხვერპლი იცით ეს ძალადობა ოჯახის ძალადობა არ არის მხოლოდ ერთი კონკრეტული ფენის პრობლემა და საკითხი მე ძალიან ბევრი ეგრეთ ეკონომიურად მდგრადი ოჯახები ვნახავ სადაც უფრო მეტად შეიძლება იყოს ოჯახში ძალადობა გავრცელებული მხოლოდ განათლების დაბალი დონე ეკონომიკური მდგომარეობა არ არის გადამწყვეტი ფაქტორი ამისათვის ყველაფერი წარმომადგენელი შეიძლება იყოს უფლებადამცველები თანხმდებიან რომ ძალადობა არის კომპლექსური პრობლემა სისტემატური ხარვეზების პოვნა კი მხოლოდ მონიტორინგით შეიძლება მონიტორინგი აუცილებელი არის და არასამთავრობო ორგანიზაციები რომლებიც ამაზე მუშაობენ ამ საკითხებზე თავიანთ პროგრამების პარკლებში ამ მონიტორინგს მუდმივად ახორციელებენ. ტარდება უამრავი სოციოლოგიური კვლევა და დგინდება მაგალითად რა ფონი არის საზოგადოებაში და რა ფონი არის მაგალითად მთლიანად ქვეყანაში შექმნილი. სამწუხარო არის ის, რომ მაგალითად ფენზიმე ხალხებსაც ძალადობის შემთხვევებმა უფრო იმატა გაეროს მოსახლეობის ფონდის მიერ ჩატარებული კვლევების მიხედვით. რა თქმა უნდა, გაზრდილი არის. გაზრდილი არის აშკარად. ფაქტი მიუთითებს, რომ 10 თვეში 25 ქალის მკვლელობა მოხდა. ძალიან სამწუხარო ფაქტი არის და მედიას აბრალებენ ხშირად. მაგალითად, რომ ეხლა დაიწყო მედიამ ამის მაგალითად უფრო მეტად აქცენტირებას აკეთებს ამ ოჯახის ძალადობაზე. მანამდე დუმდა მედია და ამიტომ მედიის ძირითადი მოვალეობა და ვალდებულება სწორედ ის არის, რომ ამ ფაქტებზე გააკეთონ. მაგრამ ბოლო დროს აშკარად გააკეთეს. თუმცა როგორ გააკეთებენ, მაგალითად ეს სხვა მეორე საკითხია, რამდენად სტანდარტულად კეთება, ამიტომ მე ხშირად ვიცი შემთხვევები, როდესაც იგივე ირღვევა ძალადობის ხორფლის უფლებები მედია სამსახურების მხრიდან. ინდენტიფიცირება ხდება მაგალითად მისი ვინაობის დაამალვა და ესე შემდეგ რა ძალიან მნიშვნელოვანია რომ დაცული იყოს. ბატონო იაგო, რა შემთხვევები იყო ისეთი რომ შეიძლება საზოგადოების წინაშე გამოვიტანოთ ეს ფაქტი და გამოსწორდა არ გამოსწორდა, აი რა დადებითი შედეგი მოიტანა თქვენთან კონსულტაციამ თუ კი იყო ძალადობის მსხვერპლი ემოზული. კი, იყო როგორ არა ძალადობის მსხვერპლი. მხოლოდ ინტერესები არის კონფიდენციალური, მაგრამ აი მათ გონიათ რომ როდესაც მივლენ ფსიქოლოგთან, კი, ამას გაიგებს ყველა. აი ეგ არის. ისე დობის ფაქტორი არა. დობის ფაქტორი არა. როდესაც ასე იყო ის ქალბატონიც რომ მოვიდა და იმან მე სხვა მოიყვანა, როდესაც მოვიდა და მან დაინახა რომ რაც ჩემთან ითქვა ის ჩემთან დარჩა და არ გავიდა ხო? უფრო გათამამდა და გათამამდა და მერე და მერე კიდე უფრო მეტი თქვა და მეტად ამოუშვა. გაიზარდან დობა. აი იცი რა არის, როცა ადამიანი არის მსხვერპლი, ის არის ყოველთვის დათრგუნული, დეპრესიული და სტრესულ მდგომარეობაში. და ამ შემთხვევაში ის იხვევს გულში ყველაფერს და თუ კი მას მიეცემა შესაძლებლობა რომ ეს თქვას, არა, მნიშვნელობა შეიძლება არ წავიდეს ახლა წეხან იყო ესეთი რაღაცა ფსიქიატრი და ფსიქოლოგი გაიგივე. სამწუხაროა, მაგრამ ეს არის ჩვენი განვითარების დაბალი დონე, რა, ეს სხვადასხვა პიროვნებებია, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს კულტურა არ არის საქართველოსში და როდესაც ადამიანი ასეა, მან შეიძლება თავისი შინაგანი განცდა განდოს ვინმეს. თუ ფსიქოლოგთან არ უნდა ის უცხოა კი ბატონო ყავდეს, მაგრამ მას ეშინია იმ მეგობრის რომ იტყვის მე და რომ გაბრაზდება ჩვენ ქართველებმა ასე ვიცი წამოვაწაფეთ. და როდესაც ნდობას დაიმსახურებს შემდეგ იხსნება და იცი რა თვითონ სხვერპლი ცდილობს გამოასწოროს მდგომარეობა. ჩვენ სხვერპს უნდა დავანახოთ რომ მას აქვს შინაგანი ენერგია და ძალა იმისათვის რომ ამას გაუმკლავდეს. და აი ფსიქოთერაპიული მუშაობით ეს მიიღწევა და რეგულირდება სიტუაცია. ოღონდაც ეს არ არის ერთი და ორი შეხება. სერიოზულად ხანგრძლივი მუშაობაში ხდება. ხანგრძლივი პროცესი, იმიტომ რომ ჯერ უნდა ამოვიდეს მისგან ყველაფერი ის რაც არის. უნდა განიავდეს ეს, გამოვიდეს მისი ორგანიზმიდან და მერე უნდა მოხდეს უკვე მასთან მუშაობა და შემდეგ უნდა მოხდეს მასთან თერაპია. ახლა ნებისმიერ შემთხვევაში კაცი როცა არის ადამიანი, არა აქვს შეიძლება ქალი თუ კაცი აფექტურ სიტუაციაში რაც არ უნდა უთრე იმას არ ესმის და არ გამიგონო და რაღაც როგორ გაგიგონებს ის არის აფექტურ მდგომარეობაში და ქცევა არის ამ შემთხვევაში უკონტროლო ამ დროს უნდა მოხდეს რა აუცილებლად როგორმე იზოლირება იმ წუთას მოხდეს იზოლირება და როდესაც დაცხრება ვნებათა ღელვა
აი ამის შემდეგ შეიძლება მასთან რაიმეზე საუბარი, რაც სამწუხაროდ არ ხდება. აუცილებელი არის თუ არა სკოლაში დაიწყოს ბავშვებთან მუშაობა და რა კუთხეში? აი კონკრეტულად მაგალითად რომ ოჯახში ძალადობის რაღაც საკითხები შეტანილი იქნას, არა, სამოქალაქო განათლება ისწავლება სკოლაში და ზუსტად სამოქალაქო განათლების სახელმძღვანელოებში უნდა იყოს შესული. თუმცა მე ვიცი მაგალითად ქუთაისის სკოლები კონკრეტული პროექტებში მონაწილე ახალგაზრდები თავად ატარებენ თანამედროვე განათლების ტრენინგებს ოჯახში ძალადობაზე, ფემინიზმზე, გენდერულ თანაცხოვრებაზე და ესე შემდეგ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ ცვლილებები აშკარად ხდება. შეიძლება თავიდან რაღაც დამცინავად მიუდგნენ ამ საკითხს, მაგრამ როდესაც საკუთარ თავთან დარჩებიან მარტო, აუცილებლად შემდეგ ხდება ამ ინფორმაციის გადახარშვა და უკვე სხვანაირად იწყებენ აზროვნებას ეს ბავშვებიც. ა ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ეს ინფორმაცია არ უნდა იყოს მხოლოდ ერთჯერადად მიწოდებული, იმიტომ ერთჯერადად მიწოდებული ინფორმაცია ადვილად დასავიწყებელია და ამიტომ სისტემატური. და ფსიქოლოგის ფაქტორი სკოლაში როგორ არის, როგორ უნდა იმუშაოს? ფსიქოლოგის ატი ამიტომ სკოლაში აღარ არის, იმიტომ ხომ იყო საუბარი იმაზე, რომ მხდარიყო დაშვება? ბატონო, იყო ამაზე საუბარი, მაგრამ სამწუხაროდ არ აქვს სპეციალური ფსიქოლოგები. ძალიან გვიჭირს ფსიქოლოგები. და ახლა როდესაც სკოლაში იყო სკოლაში ფსიქოლოგები და უმეტეს შემთხვევაში ეს იყო არასპეციალისტები. და რაღაც იცით რა, სამთვიანი და ორთვიანი კურსები ფსიქოლოგი ვერ გახდები. ამას უნდა ხანგზე, ეს არის ხანგზლი პროცესი და საკმაოდ ბევრი სწავლა უნდა, რომ ადამიანის შინაგანი ბუნების შეცნობა გაიგო და ის მოვლენები რაც ხდება მასში ეს კარგად გაანალიზო. და ის ახლა მე არა მაქვს საუბარი ფსიქოანალიტიკოსები საქართველოს თვითზე ჩამოსათვლელია, მაგრამ ის რომ ქცევის ფორმა რა არის და რით არის მოტივირებული და რა მოყვება ამას ბოლოს, ამას რომ გაუკეთოს რეაგირება, ამას ნებისმიერი საბაზისო ფსიქოლოგიური განათლების მქონე ადამიანი გააკეთებს. მაგრამ როდესაც ეს ხდებოდა სკოლაში, რომ იყო არასპეციალისტები, ფსიქოლოგი მის ფუნქციას ვერ ასრულებდა, იმიტომ რომ მან არ იცოდა როგორ მოქცეულიყო. ამიტომ ეს შტატები გააუქმა. თუ იყო იქ მასწავლებლები, რომლებიც შეუმცირდა გაკვეთილები და აი ფსიქოლოგად გადაყავდა და იყო სასწავლო ნაწილი და ეს შტატი მისცა მე იქიდან გაანთა. ნუ იყო ესეთი რაღაცები, მე ძალიან დიდხანს ვიყავი სკოლის ფსიქოლოგი და მეცოცავჭოს თავმჯდომარე და სკოლაში ყოველწლიურად, ხა ერთ სკოლაში რომ ყოველ წელს და 5-6 წლის განმავლობაში 6-7 ფსიქოლოგი გამოიცვალა, ანუ ეს ეგნი არა სერიოზული მიდგომა. სკოლაში ფსიქოლოგი აუცილებელია, მაგრამ სკოლაში არის პროფესიონალი საჭირო. ფსიქოლოგზე მეტად აუცილებელი იყო სოციალური მეშაკი. იმიტომ რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა ბავშვების სოციალურ დამოკიდებულების მხრივ. და ამდენად აქ მე ვფიქრობ, რომ უფრო უკეთესია ოღონდ ეს უნდა იყოს კვალიფიციური სოციალური მუშაკი. ну ха ара квалифициური სოციალური მუშაკი იქნება თუ ფსიქოლოგი რა მნიშვნელობა აქვს რომელი იქნება თუ იმას საქმე ვერ გააკეთე მაგრამ ფიქრობ რომ სოციალური სამსახური თუ იქნება სკოლაში ეს იქნება ძალიან კარგი ეს დაეხმარება მშობლებსაც ბავშვებსაც თვითონ ბავშვებს ერთ მანდატურებს ქონდათ შეთავსებული ეს ფუნქცია მაგალითად ფსიქოლოგისაც ზოგჯერ და სოციალური მუშაკისაც ძალიან დიდი რესურსები ჭირდება ამას რომ ჯერ კადრები ჭირდება რომ კადრები ჭირდება აბარა თავად სახელმწიფო უნდა უზრუნოს, მეტად ერთი და ორი ორგანიზაცია და საერთაშორისო დონორი ორგანიზაცია ამ პრობლემებს ნამდვილად ვერ მოაგვარებს და საზოგადოებაც მარტო დონორ ორგანიზაციებზე არ უნდა იყოს დამოკიდებული და არასამთავრობო ორგანიზაციები. კარგით, შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი არა ძალადობას. ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური თემაა დღეს. ყველამ უარი უნდა უთხრას ძალადობას, მაგრამ ასეთი მზარდი სტატისტიკა, აი ასეთ მოკლე დროში სახელმწიფოსთვის არის ძალიან კარგი ინდიკატორი. თქვენი რეკომენდაციები, მაინც მოდით ჩამოვაყალიბოთ მოკლედ ლაკონურად, რა უნდა გააკეთდეს იმისთვის, რომ უარი რომ აღარ იყოს ძალადობა? შემცირდეს მაინც და საგანგაშო არ იყოს სტატისტიკა. ბევრი განათლება. დი.
უფრო მეტი მობილიზება საზოგადოების აქტიურობა, ის რომ მაგალითად არ მივიჩნევდეთ ერთი რომელიმე კონკრეტული ოჯახის ძალადობას, მხოლოდ იმ ოჯახის საკითხად და პრობლემად. გარდა ამისა, ჩვენ უნდა ვაიძულოთ მთავრობა კარგი გაგებით იმისათვის, რომ სამოქმედო სტრატეგია შემუშაოს და დადოს, რომ შემცირდეს და პრევენცია მოხდეს ოჯახში ძალადობის. სამოქალაქო განათლება, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისათვის, რომ ოჯახში ძალადობის პრევენცია განხორციელდეს. ახალგაზრდების ჩართულობა და ჩვენ მაგალითად, როდესაც გამოვდივართ, რა თქმა უნდა, ყველა ვამბობთ არა ძალადობას, მაგრამ ქმედებები არის, რას ვაკეთებთ ამისათვის, ეს მეორე არის. ამიტომ მე ვისარგებლებ შემთხვევით და 25 ნოემბერს მოუწოდებ ყველა ქუთაისელს, რომ მესხიშვილის თეატრის წინ შემოერთოს აქციას ქალთა ძალადობის წინააღმდეგ 13 საათს. ძალიან კარგი, ბატონო იაკობ, თქვენ? მე ბევრს ვერაფერს დავამატებს, დიახ, ეს აუცილებლად საჭიროა, ესე უნდა იყოს. და ყოველთვის, როდესაც ადამიანს დავინახავთ არის ძალასობის მსხვერპლი, არასდროს არ უნდა დავხუჭოთ თვალი ამაზე. დაუდგეთ გვერდით მსხვერპსაც და მოძალადესაც, ორივე ჩვენი შვილია და ორივე ჩვენი ტკივილია. ორივეს უნდა დავეხმაროთ. მე ძალიან მინდა, რომ გაიზარდოს ფსიქოლოგიური სამსახურის ფუნქციები ამაში და ყველაზე მეტად სოციალური მომსახურების სააგენტოს. ისინი ძირითადად მუშაობენ ბავშვებზე და მოხუცებზე, თუ კი არის ძალადობა, და ეხლა არის საუბარი და ალბათ ამ კუთხით მათი გადამზადება კიდევ უფრო უნდა მოხდეს და თუ კი სოციალური სამსახური კიდევ უფრო გაიზრდება მისი ფუნქციები და მათი რაოდენობა გაიზრდება სოცმუშაკების და მოხდება მათი კვალიფიცირება, კიდევ უფრო მეტად დაგვეხმარება ეს ჩვენ მომავალში. და რა თქმა უნდა, ყოველთვის უნდა უთხრათ არა ძალადობას. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდათ ილიგო ნაცვალაძე, ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელის იმერეთის კომიტეტის პროგრამების კოორდინატორი და იაგორ ბალანჩივაძე, ფსიქოლოგი, აგაგწერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. და ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ 25 ნოემბერს ქუთაისში კიდევ ერთხელ უთხრათ არა ძალადობას. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.